დღეს დილიდან გაფიცულები არიან ფოთის სამარშრუტო მიკროავტობუსების მძღოლები ქალაქიდან. ამდრომდე არც ერთი გარე რეისი არ შესრულებულა. მძღოლები პროტესტის მიზეზად ალტერნატიული ავტოსადგურის აშენებას ასახელებენ. მათი განცხადებით, იმ პირობებში, როდესაც მგზავრების რაოდენობა ისედაც შემცირებულია, ახალი რეისების დანიშვნა მათ უმუშევრობის საშიშროებას უქმნის. გაფიცულები ახალი ავტოსადგურის შექმნის ლობირებაში ფოთის საკრებულოს თავმჯდომარესსა და მის მოადგილეს ადანაშაულებენ. საკრებულოში კი განმარტავენ, რომ ისინი კანონის ფარგლებში მოქმედებენ. გაფიცულებს მხარდაჭერას საქართველოს პროფკავშირები უცხადებს. არ უნდა დამხალზე ეს მეტი არ არის ბოდი არის ცოტა არ შეიძლება ამდენი მოსახლეობა არ არის იმენ თვითონ ძალიან დადიანა კიდე მეორე სადგური როგორ იქნება დაგვეხმარაო საგრებულები პირდაპირ დაადგენ ორგანს ხელი მოდის ის გასი და ლაბარაკოს რომ ჩვენ საბუთები ყველაფერი მოგცედა ჩვენ მოყავს მანქანები დღეს ეს მანქანები შემოყავდა და იყო გაჩერებულია სენატში ზოგ რა ნახე გაფიცვარი იყო ვერ შემოვიდნენ რა ქვია თანამ არ იქნება ესე იგი მათი უფლებები რა მოთხოვნების დღეს ამ ტრანსპორტის მუშაკებს გააჩნიათ მანამ პროფკავშირი დადგება მათ გვერდი და დაიცავს მათ უფლებებს ფარტველობის უფლებამოსილებაში რაც შედის, რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე ყველას გავცემთ პასუხს, მაგრამ არის საკითხები, რომელიც ფარტველობის ფუნქციას სრულდება და რაც შეეხება ტრანსპორტს, ავტოსადგურების თემას, ამას არეგულირებს ტრანსპორტის შესახებ კანონი და მე როგორც ვიცი, ყველას აქვს შესაბამისი დოკუმენტაციები.